ჯერ მაგეთ ნახე. მე აქეთ უნდა ხარ და მე თუ არა და გადავიდეთ იქით ხარეს. თავიდან ბაბა პაპა ჩემს წამიყვანე რა. ვიყავი თავიდან 5 წლის. და მის ვერ დავდივარ. სკოლიდან ჩამოვარცხოვრე და დედაშვილი ამირანი მიდივარ თლეკოკინის სათხრელად. რომ მოგვაქვს ხოლმე თითო კილო ან 2-2 ან 3-3 კილო ყრით მიწაში და დღე ყოველ დღე ველოდებით კლიენტს. კლიენტი თუ არ მოვიდა და ვერ გავყიდეთ, სახლში გემრიელად მივირთვეთ. და ის არის ორგანიზმისთვის კარგი. ფანდახან ჩხრეკის დროსაც მოგშევია და გლერძეც შეგვიწვია ხოლმე რა. ასე რომ კარგად შეიძლება. ასე ეს ლოკოკინა არის უკვე შენწვარი რა და ეხლა ამას ამოიღებთ ჩხირით. ასე და ეხლა ძალიან გემრიელია და საძარგებლოა ორგანიზმისთვის. აა პატარად გამოვარდა, ხედავ, მოდ პატარები დავტოვოთ. რო ისინი გაიზერდებიან მეგობრები. აგე. აგე. ლოკოკინა ვიარენ ძირთადად გლერძის გვერდებზე რა, გვერდებზე და უკნიდან. სადაც მიუვალია ადგილია და სადაც ადამიანი ვერ მივა, იქ უფრო ბევრია. მიუვალ ადგილებში რო ძალიან გუჭის ხოლმე რა მისვლა. ლოკოკინების ძიების სეზონი წყობს სექტემბრიდან მარტის ბოლომდე. იმიტომ რომ ეს ზაფხულში ლოკოკინი არის გამოდი და მწარდება. ჩამაზრეთან ჩხეკამი, ჩხეკვარგვარს გასართობია და უკმი დროს გამყავს. თან ოჯახში ფული შემაქვს.